ახალი პოლიტიკური პლატფორმა ბურჭულაძე მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის ლიდერები თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელებს შეხვდნენ და სამომავლო გეგმები გააცნეს. Როგორც პარტიის ლიდერებმა განაცხადეს, შეხვედრა საინფორმაციო ხასიათის იყო და ისინი აქტიურ წინასაარჩევნო კამპანიას უახლოეს დღეებში დაიწყებენ. Პარტიის ლიდერებს დღეს საარჩევნო სიებზე არ უსაუბრიათ. Იყო გაცნობით ხასიათის შეხვედრა, თუმცა დაისახა გეგმები თუ რა უნდა გაკეთდეს. Ეს ძალიან ძლიერი გუნდია. Ძალიან ძლიერი გუნდი კიდევ ერთხელ ხალხს უსვა, რომელიც აუცილებლად გაიმარჯვებს. ქართლა ცნობილი, როგორც კი ამ სიაზე მუშაობა დასრულდება, რაღაც რაღაც განსაკუთრებული რაღაცის ხა როგორც კი შევთანხმდებით და ჩამოყალიბებით საზოგადოების გახდება ცნობილი. დასამალი არაფერი არ აგვაქვს არც ერთმანეთებაში, არც მაჟორიტარებში და არც ზოგადად არაფერი არც ეს სხვასაკითხი მიმართებაში. გავაცანეთ ერთმანეთის ჩვენი გუნდები კიდევ ერთხელ და დღეს თბილისთან მქონდა შეხვედრა, გვაქვს კონკრეტული გეგმა და გრაფიკი, როგორ უნდა მოვიგოთ არჩევნები 8 ოქტომბერს. ეს არის ძალიან ძლიერი გაერთიანება და ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან მაგარ შედეგს ვაჩვენებთ 8 ოქტომბერს. დავიწყეთ უკვე კონკრეტული მოქმედება. დღეს მქონდა შეხვედრა თბილისის 22 ოლქის შტაბებთან. საერთოდ პოლიტიკა არის ბრძოლა, არჩევნები არის ომი. ომში დემოკრატია ნაკლებად, ომში არსებობს ვერტიკალი და ამ ვერტიკალის და გადაწყვეტილების შესაბამისად კონკრეტული მოქმედებები.